მაგრამ ეს ხალხი 2 საათი გვიან ჩამოვიდოდა ხალხო ის ბენზინის ფული თუ არ იქნებოდა გამიჯერეთ ისტორიის ლოგიკა და ბუნება იყო ასეთი ეს არის ტექნიკური საკითხი ის ხალხი ჩამოვიდოდა ჩვენ ავთენტურ წყაროს პროტესტისას უნდა მივადგეთ რა დღეს ერთანხმებით აი ლოგიკური შეკითხვა მაქვს ჩვენ საუბარში მე ცოტა ლოგიკა მოიკოჭლოს მე მგონი და რატო ჩვენ ამბობთ ეს ხალხი კი ბატონო შევარდნაძე მოხირცდა ხალხ გეთანხმებით ახლა მე ვერავინ დამაგრალებს შევარდნაძის დამშველობას მე როცა ვებრძოდი შევარდნაძეს ჟვანია საქართველოს ბურჯანის ნაცხები იცავდნენ მას და ეს როცა დაჭირდეს მე ეს დაიწყოს ხოლო მაგრამ ეხლა თქვენ ამბობთ ეს ხალხი თავისით ჩამოვიდა 2 საათი გვიან ჩამოვიდა და შეიკრიბა იქ რა ვიცი თქვა 100,000 კაცი დაწერი ავტობუსები ჩამოვიდა იანვარში ან გერმანამდე ნოემბერში თქვენ ავტობუსებით ასევე ჩამოიყვანეთ 2 ნოემბერსო დაიწყეთ ჩარჩან და შეგვიძლია არანაკლები ხალხი თუ მეტი არა მეტინამდე უფრო მეტი ხალხი შეგროვდა ასევე მოტივირებული იყო ასევე უნდა ხელისუფლების გადაყენება ასევე მოითხოვდნენ თქვენგან თქვენ ამბობთ რომ იქით რა ჩვენ შეცდომებზე ვსწავლობთ და ეს აღარ გავაკეთეთ მაგრამ ამავდროულად ამბობთ რომ არა იმ დროს სწორად მოიქეთ თუ ეს შეცდომები იყო გამაგებელი სწორად როგორ მოიქეთ შეიძლება გავწოთ იქიდან რომ წელს ჩარჩან 2 ნოემბერს ხალხის ჩამოყვანა სრულიად სხვა მიზანს ემსახურებოდა და ჩვენ მითხოვდით საპარლამენტო არჩევნების დანიშნულს ხაბდა რა უნდა შევარგული ხავით როდესაც ერთხელ იანვარში ხო არჩევნები დანიშნულს ამ ინტერესს ქვენასთან ხალხი ჩამოიყვანეთ ავტობუსს და შეიძლება ეს წელს იანვარში არ ყოფილიყო ეს იყო ჩარჩან ნოემბერში ხალხი ჩამოყვანა და ამ შემდეგ ეს იყო ნოემბერში გასულიყო ნოემბერში ეხება წელს იანვარში აქ მე ვფიქრობ რომ თავარი პრობლემა რომელსაც ჩვენ ვეხედავთ სწორედ არის იმაში რომ აქცენტები კეთდება მზრო ვიღაცა რაღაცაში ფუნქცი ხდება ის იყო კვაზი რევოლუცია ის იყო დაფინანსებული რაღაცა იქ ეროსის პროპაგანდა და ამ შემთხვევაში თავარი ამოცავალი სწორედ ამაშია ერთი რომ შევარდაძის ხელისუფლება იყო სრული ბანკროტი რა ზეც აქ იყო საუბარი არა დიდი ბოდიში დავასრულებ ხო ეხლანდელი დღეს კი იმავე უარეს კომარებაში ვიდრე შევარდაძის ხელისუფლება იყო მაშინ ნოემბერში მაგრამ ჩვენ ვაპარაკობთ 5 იანვარზე ჩვენ ვაპარაკობთ საერთაშორისო რომელსაც პრაქტიკულად რომელიც ჩვენ არ ვიცოდით ხო უბრალოდ ეს შემოს უკვე გავიგეთ რომელსაც გაყალბებული არჩევნები აი ესე ფაჯაროდ გამოუცხადეს როგორც ნაბიჯი დემოკრატიისკენ თელო მსოფლიო ну в общем хороший мкатло რომელიც სოციალურს წარმოადგენდა ხო იმ შემთხვევაში ეს ყო ხმა რომელიც გველაპარაკებოდა ჩვენ სოციალურ სახელებს ეს სააკაშვილი ჩვენ მე ძალიან მარტივი პასუხი მაქვს 13 იანვარზე ანუ 20 იანვარი უკვე რა თქმა უნდა ეს აღარ იყოს 20 იანვარს არაფერი აღარ იყოს მოსაუბრები 13 თუ რამეს ვაპირებდით 13 იანვარს უნდა მოხდარიყო ხო 13 იანვარს ჩვენს მიერ ამ ხალხის გაძრო პარლამენტის მიმართულებით ან 7 ნოემბერს მე სულ ვიხსენებ ამ ამბოს მერიოტის წინ შეკრებილი ხალხი რომელიც მე სულ ვიდახე ამდენი შევრაცხა ჩემს არასდროს არ მოუყენებიათ რაც იმ დროს მოხდა როდესაც ჩვენ
იქ წინახალში ჩავდექით ჩვენი ოფისის წინ იყო ამიტომ ძირითადად რესპუბლიკელები ვიხავით და ხალხი უკანასკნელი სიტყვებით გულაზღავდა რომ თქვენ თუ არ გინათ გაიწიეთ და მიგუშვით და ჩვენ ხო სამი საშუალება არ მიეცეთ და მე რიხეზე წავიყვანეთ ხო საერთოდ მომაშოროთ ინტენსივს ამას ხოლმე მარტივი ახსნა ვერავი საქართველოში ვერ აიღებდა პასუხისმგებლობას იმისთვის იმაზე რომ საათაშვილი არის სროდა და მე ნამდვილად არ ვარ მზად იმისთვის რომ როგორიც არ უნდა იყოს საათაშვილის რეჟიმი თბილისში სასაკლაო გაგონათა მე ვიხავი დარწმუნებული იმ დღეს და ვარ დარწმუნებული დღესაც რომ ეს აუცილებლად მოხდებოდა თავად ის ფაქტი რომ ორივე დღეს 7 ნოემბერი გავლილი ამ თელიოს აჯიოტაჟი ამბავი მომხდარია და ორივე დღეს სრულად მობილიზებული და უკვე არა რეზინის ყუებით ჩვენი ინფორმაციით ყოველ შემთხვევაში ხომ ახალწელს დავდებ მაგრამ იმ ინფორმაციით რომელიც ჩვენ გვქონდა ეს ნაწილები იდგა სრულ ალყაში ვყავდით ჩვენ ყველანი ერთი ნაბიჯი რომელიც არ უნდა გადაგვეძგა ეს იყო ძალიან სერიოზული რისკი ეს არ იყო შევაზნაზე აწყობილი მექანიზმი მუშაობდა. მე შემიძლია მოგიყოთ ჩემი პირადი ისტორია საბურთალოზე, ჩვენ გვქონდა 12500 კაციანი სია, გადასწულებული დოკუმენტალურად, ყალბი პირადობის მოწმობი, თავისი გვარების მისამართებით, რომელიც შემდეგ ეუთო მოკვდა და საბოლოო დასწრაში ამერიკაში ზუსტად ის ჩემი შემთხვევა საბურთალო დაადასტურა. ჩვენ არჩევნები დასრულდა თუ არა 8 საათზე შედეგების გამოცხადებამდე. გოგოები გაუშვით ჩვენ პატარა ვიდეო კამერებით ამ სახლებში. მაშინ არ იყვნენ ისინი მზად. უბრალოდ უბრალოდ ყარება სახლებს ეუბნეოდნენ და ეკითხებოდნენ რა ხალხი არ ცხოვრობს. შევდებოდნენ არა მეორე დილით ზუსტად იგივე ოჯახებში უკვე ყველა ოჯახი აბსოლუტურად ყველა იყო მომზადებული დაყენებული ტექსტებით ერთი და იგივე გაზეპირებული ფრაზები როდესაც ეუთო დაავწერებლები მივიდნენ და სხვები როდესაც ისინი ყველას ეუბნებოდნენ კი ჩემი ბიძაშვილია ესე საფოლში პრობლემები ჰქონდა მთელი ოჯახით ჩვენთან დავარეგისტრირეთ და ასე შემდეგ დაარჩენ ამ მანქანამ იმუშავა ძალადობის მანქანამ გეთახსოვთ ხო თქვენ მაგ შეფასებებს ვერ მაძებებ მაგრამ ძალადობის მანქანაა თუ როგორიც გინდა დავარქოთ ეს იყო ინსტიტუტი და ეს იყო რაჯის მე გიორგი ზარდავა სახელო ამბობთ ეს პროდუქტი რევოლუციის რომელსაც თქვენ აკეთებთ დღემდე დიდი პროდუქტი რა ეს იყო პროდუქტი ძალაუფლების იმ აი თავარი რამაც დაღუპა აქ ვაპარაკი იყო რომ ორად დაიყო წერტროციანობასა და დემოკრატიის შენებას შორის და მეორეს მე ამათან ამ გაყოფას არ ვითახრები აქ ესე იყო საკითხი დემოკრატია და ძალაუფლების კონცენტრაცია ეს იყო აქტუალური ძალაუფლების 23 ნოემბერი და ხევანდელი კიდან შევაფასეთ 23 ნოემბრამდე მიმებრივი 105 გეკნებოდა ჩვენ თუ 1992 წლიდან 2003 წლამდე შევაფასეთ მოვლენებს სულ სხვანაირად დავინახავთ. ისტორია ეძვა. აშკროში და. ბუნებრივი ეხლა ძალიან მე ვაფასებ და მე ვიხსენებ მოვლენებს 23 ნოემბრამდე. თქოს გავიხსენო ის ლოგიკა როგორ მიდიოდა ასე ისტორიული ღერძი და ლოგიკა როგორ მიდიოდა 2003 წლის ნოემბრამდე. აქედან უკუ პერსპექტივით ასე ვთქვით, რეტრო პერსპექტივით. ძალიან საინტერესო იქნება და გულებრივია რომ გათანხმება არ გათანხმება და მოწონება არ მოწონებაზე არა. არა, თემა ეს მე ვიგო, საზოგადოების დიდი სოციალური ნაწილი აბსოლუტურად ადეკვატურად, ლოგიკურად იდგა თბილისის ქუჩებში 23 ნოემბერზე, როგორც ეხლა იდგა 20 იანვარს და ერთ შემთხვევაში მოახდინა მანზე მოქმედა და მან მოახდინა, გააჩნია ვინ მოვიდა პრეზიდენტად, ეს ხვასაკითხე და რა პოლიტიკა გაატარა. მან მოახდინა გარკვეული ზემოქმედება, რაღაც შემთხვევაში ვერ მოახდინა. ეს ხა აბიძეები არ, ატომარი და რა ეს ხვასაკითხე. ეს პატარა დეტალია ხომ? აი დღეს აი გავას აი ამ საფრთხის წინაშე, რომელსაც ყველა უყურებს, სახელმწიფო არსებობს ძალიან უცნაური ფორმით, მაგალითად საზღვარი შიგნიდან დაკეტილია, ჩვენი სახელმწიფოსა გარდა ღია. ეს უცნაური სახელმწიფო გვაქვს რა. აი მე მაგალითად ბრიტანეთის საელჩომ, როდესაც უნდა ბრიტანეთში წავსულიყო, დიდ ბევრგვარად ამყოფი ძალიან ხშირად და არც არასოდ საბჭო რეჟიმი არ დამირღვევია. მაგრამ ბრიტანეთში ორი წელი ყავი და იქაც არაფერი არ დამირღვევია. და უცებ გადაწყვიტა რომ არ უნდა გამიშვას, იმიტომ რომ მარტო უნდა ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს. ხო დიახ, აი მაგ სხვა პორტში სულ არ დაუძებარი მიზეზი ჩემთვის. მეც მიხეს ეს ერთ მიზეზს.
კარგი. ეს სახელმწიფო დღეს ესეთია, იქიდან ყველა შეუძლია შემოყვა, აქედან გასვლა არავის არ შეუძლია. ყველანაირი წენდერი, ყველანაირი ეკონომიკური, ვთქვათ, გადანაწილება ტარდება სრულად გაუმჭვირვალედ და ტარდება